მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ჩემს არხზე, ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ორი მიკროსამყარო, თქვენ და ის. შედარება. ნახოთ აბა. Ადამიანი მიკროსამყაროა. Ყველა ადამიანი არის განუმეორებელი ინდივიდუალური და განსაკუთრებული მიკროსამყარო. Აბა ვნახოთ. თქვენ და კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც ფიქრობთ. Როგორი სამყარო აქვს მას, ხო? Როგორი ბუნება, როგორი სული, როგორი აზროვნება, როგორი მენტალური მდგომარეობა. Და თქვენც. Აგრეთვე თქვენი სული, თქვენი აზროვნება, თქვენი ფსიქოლოგიური აი მენტალური მდგომარეობა და შევადაროთ. თქვენი და მისი. Თქვენს წინაშია ტარო რაიდერი, ორი დასტა. ერთდროულად გაიშლება თქვენთვის და მისთვის. Ერთდროულად. Კარგად აღჩეხოთ. Აბა ვნახოთ. ჯერ თქვენზე ვნახოთ. Თქვენი მიკროსამყარო. Რა ხდება თქვენთან? Როგორ ხედავთ ახლა ტარო? Როგორ ხედავთ თქვენ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ შეიძლება. Თქვენი ყუთის ადამიანი ვიზედაც ვსაუბრობ. Აბა როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ახლა რაღაც დასევდიანებულს, განერვიულებულს, ფიქრიანს? Da pikrovt ra khdeba is chem tavs. Tamarkanis mikhedvit getqvit. Iseti arts araferi, qualaferi kargad ikneba. Ubralot tkven udgebit ai am sagetkhs zalyan gznobiaret. Es aris zalyan sensitivuri tema tkventvis. Tkveni buneba, tkveni khasiati. Tkveni buneba, tkveni khasiati. Zalyan merqevi khasiati gakvt. Or bunebovani khart, or bunebovani. Aba vnakhot erti buneba rogoria tkveni erti khasiati o zalyan ambitsiuri zalyan mizan dasakhuli tkveni biznes miqtsevistvis ai zalyan bev teps gadadgavt teps bevri moqinagdegebi gavt am moqinagdegebs qelas moqelavt ase vtkvat da tkvensas gaitant maints magram ძალიან დიდი ძალის ხმევით, ძალიან დიდი ენერგიის ხარჯვის ფასად. Ეს ერთი ბუნება, მეორე ბუნება. Თან აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სიყვარული შეგიძლიათ. Ძალიან დიდი სიყვარული შეგიძლიათ და აგრეთვე იცით რა არის, უფრო თქვენ აი როგორ გითხრათ მატერიალურად, ფინანსურად ეხლა ამჯერად ცოტა ვერ მიგდით კარგად საქმე, იმიტომ რომ აი ეს თქვენი ემოციური მდგომარეობა ძალიან მოქმედებს თქვენს შემოსავლის უნარიანობაზე. ესმით, აი ემოციები. დიდი სიყვარული შეგიძლიათ, ძალიან დიდი სიყვარული. ვნახოთ მეორე ბუნება. Ratom khart aseti emotsiuri da aseti rogoricit ai ragats tken biznes miqtsevistvis kho zalyan ise ibdzvit rom shegizet konfliktchits ki shekhvidet adamiantan adamianebtanats ki adamianebtan icit ra ari tkveni gulis avsiat siqvarulit magram როცა თქვენს პირად საკითხებს შეეხება ვინმე ხო, აი მანდ უკვე იბრძვით რაღაც სასწაულად.
ძალიან იცავთ თქვენს პირად ცხოვრებას, ძალიან და გინდათ რომ ისე იყოს როგორც თქვენ გინდათ. Მოდით იცით რა არის, უკვე დრო არის რომ დაждეთ და დაელაპარაკოთ აი იმ ადამიანებს, ვინც ასე გეწინააღმდეგებიან, გესმით? Და აუხსნათ რომ ეს არის თქვენი პირადი ცხოვრება და თქვენ რა განერვიულებთ. Დაამშვიდეთ, დააწყნარეთ, ხო? Ეს არის თქვენი გასავლელი გზა. Da, utharit, auxenit rom, damatsadet tskhovreba. Morcha. Vnakhot aba tkveni, itsit ra mainteresebs, tkveni mentaluri mdgomareoba mainteresebs, mentaluri done, ai intelektualuri adamiani. Intelektualuri adamiani, samqarustan daakhloebuli adamiani, a gamoritskhuli ar aris rom მორწმუნე ადამიანიც იყოთ თქვენ, შეიძლება ეზოთერიკოსიც იყოთ, ეზოთერიკასთან უფრო ახლოს ხართ, ვიდრე ქრისტიანულ აი ამ მოძღვრებასთან. Და შეიძლება მედიტაციურ ტექნიკასაც მშვენივრად ფლობთ, ვიზუალიზაციას და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, ეხლა თქვენ მე რომ მიყურებთ და რომ მისმენთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უფრო ეზოთერული საკითხები გიზიდავთ. Ეს არის თქვენი მენტალური მდგომარეობა. Მოდით ახლა ვნახოთ ზოგადად აი ეს ენერგოინფორმაციული ველი, რაშიც იმყოფებით. Ახლა ამჯერად ენერგოინფორმაციული ველი. Ეს არის მთლიანად ცეცხლოვანი ენერგიები, რომელიც მიმართულია ერთი საკითხისკენ. Ეს არის სიყვარული. Ეს არის ინტიმი. Ეს არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. Მისკენ მიდის ეს ფიქრები? Მისკენ მიდის მხოლოდ ეს ფიქრები? Და თქვენი მიზანი არის რომ აი ამ ადამიანთან კონდეთ ისეთი ურთიერთობა როგორიც თქვენ გინდათ. Აი ეს არის თქვენი საფიქრალი ამ ეტაპზე. Ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს მიკროსამყაროზე. Ახლა მე მაინტერესებს. Ახლა მე მაინტერესებს როგორ რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? Ახლა რა ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? Ფრიად ნეგატიური ენერგიები, იცით რა არის ახლა, ვისთვის ეს ნეგატიურია, ვისთვის არა. მაგრამ ამის მიხედვით მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ შეპყრობილი მთლიანად აი ამ გრძნობების მორევის მიერ. Გრძნობების მონა, უბრალოდ, აი დამონებული ხართ ამ ეტაპზე თქვენ დამორჩილებული ყავხართ კონკრეტულ ადამიანს. კონკრეტული ადამიანის მიმართ აი ამ გრძნობებს, ფიქრებს. Დემონიც სხვა რა არის, ხო? ეს მართლარქებიანი და ბეწვებიანი ის ხომ არ არის რაღაც არსება? Არა. Ეს არის უბრალოდ აი ის ძალა, ის დესტრუქციული ძალა, რომელიც ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვანაირად გვიმორჩილებს. ეს იქნება ყველაფერი ის, რაც არის გადაჭარბებული. გესმით? ნარკომანია, ლოთობა, უზნეობა, უწესობა, ფულის მომხვეჭელობა და მანიაკალურად ფულზე ჩაციკვლა, აგრეთვე ადამიანის შეყვარება უსაზღვროთ და აი ამ სიყვარულის გრძნობების ზეგავლენის ქვეშ მოხვედრა. აი თქვენ ხედავთ აი აქ ესეთნაირად, რომ თქვენ ხართ ადამიანის გრძნობების, ადამიანის კონკრეტული ადამიანის მიმართ აი ამ გრძნობების ტყვეობაში. აი ასე ხედავთ თქვენ თქვენს მიკროსამყაროს დღეს, აი ასე ხედავს. აი ამ ენერგიების გარემოცვაში ხართ თქვენ. მოდით ახლა მე მაინტერესებს ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ხო? მოდით აბა. მოდით ვნახოთ ის კონკრეტული ადამიანი, იმ კონკრეტული ადამიანის მიკროსამყარო, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ და მერე შევადაროთ თქვენი და მისი აი ეს სამყაროები. Mentalური მდგომარეობა, სული, გული, აზროვნება და ინტერესები და ყველაფერი. Აქ თქვენთან გამოიკვეთა ასეთი მართალია ინტელექტუალური ადამიანი ხართ, უფრო დაინტერესებული ხართ ეზოთერული ცოდნით. კი ბატონო, მაგრამ თქვენთან ჭარბობს გრძნობები.
ცნობები საწინ აღდგოს კესის მიმართ. Am შემთხვევაში საუბარი გვაქვს შეყვარებული მამაკაცი. Ნახოთ აბა კონკრეტული ადამიანის თქვენ ცხოვრებაში ვინც არის, აი კონკრეტული ადამიანის მიკროსამყარო როგორ ხედავს და რო. Მისი კონკრეტული მიკროსამყარო. Mas amovida coșcă. Agretve, ცოტა არის ყოველს ფეხებზე მგიდი ადამიანი და იცით რა არის უფრო გართობა გართობაში და დღევანდელი დღით ცხოვრობს და ის მომავალზე ნაკლებად ფიქრობს. Მომავალზე ნაკლებად ფიქრობს. Აქედან გამომდინარე მას არაკლია აი ესეთი რაღაც პრობლემური მომენტები და სიტუაციები, ცხოვრებისეული სიტუაციები. Არის მოფლირტავე ტიპი, მოფლირტავე, რომლის სიტყვა მაინც და მაინც არ არის დასაჯერებელი. Იმიტომ რომ ეს არის მერყევი პიროვნება. Da, არის მეოცნებე, მეოცნებე. Და კიდევ შეგვიძლია მოვიღოთ. Da, არის მექალთანე. Არ არის გამორიცხული აქ, რომ ეტანებოდეს სასმელსაც. Მოკლედ, ეს პიროვნება, ესე იგი, ამ პიროვნების მიკროსამყარო მინდა ახლა დავახასიათო, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების. Ეს პიროვნება არის შეუნდგარი პიროვნება, რომელიც დღევანდელი დღით ცხოვრობს, მას არ აინტერესებს მომავალი, მხოლოდ დღეს მიიღოს სიამოვნება, დღეს მიიღოს აი ის, რასაც ცხოვრებას თავაზობს სასიამოვნოს და ის მას საერთოდ არ აინტერესებს შემდეგ რა იქნება. Ეს პიროვნება არის რაღაც ძალიან ისეთი ზედაპირული და არ ფიქრობს საფუძვლიანად, გესმით? Მას აინტერესებს აი ეს გრძნობები, რასაც დღეს თავაზობენ და ეს გრძნობები აუცილებლად უნდა იყოს მისთვის მომხიბლავი. მომხიბლავი. Აი ასეთი გრძნობები იტაცებს მას. Თუ ეს გრძნობები არ იქნება, მაშინ ის ძალიან დარდობს და შეიძლება ავათაც გახდეს. Მე საუბარი მაქვს გრძნობებზე, რომელიც არის მამებელი, სასიამოვნო და როი თქვენ აი სასურველი, ასე ვთქვათ, მისთვის. Ეს არის გართობა, შეიძლება ნარკომანიაც იყოს, შეიძლება ალკოჰოლიზმი. Და ვნახოთ აბა მის ირგვლივ რა ენერგიები ტრიალებს, მის ირგვლივ. Თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი დღეს ძალიან ისე ხარობს აი ამ ემოციებში, ამ სიყვარულში. კი ბატონო, სიყვარული ღმერთი თვითონ სიყვარულია. Საერთოდ ზოგადად პოზიტიური ადამიანია, პოზიტიური. მისი მენტალური მდგომარეობა. Mentalური მდგომარეობა, ახლა როგორ გითხრათ, ეს ადამიანი უფრო დაინტერესებულია მატერიალური საკითხებით, შემოსავალი უფრო და აი ეს სიყვარული სფერო და ნუ ისეთ რა არის, სიყვარული სფეროში უფრო გამოსდის საქმე და ფინანსური ცოტა ნაკლებად. აი ფინანსურ საქმეებზე კი დარდობს. Მისი მენტალური მხარე აი ასეთნაირად არის განვითარებული, მხოლოდ მიძიერი აი ესეთი საკითხები აწუხებს და ზოგადად მის ირგვლივ ენერგიები როგორი ტრიალებს, მის ირგვლივ ენერგიები. Ძალიან ადვილად იმორჩილებენ ქალები, ადვილად ექცევა ქალის მომხიბლავი, ქალის ზეგავლენის ქვეშ, ადვილად. Მაგრამ თუ მოვიდა აზრზე რაღაცა მომენტალურად და თუ გამოფხიზლდა ომტრისას და ის აღარ გაჩერდება იმ სივრცეში. Მოდით ნახოთ ახლა თქვენ ორი. Ახლა აქ დაგჭირდება სხვა და სტაც. Ახლა აქ დამჭირდება აი ეს ჯეინ ოსტინის და სტა. Da, bolos, nahotabam.
რას ფიქრობს თქვენზე? Რას ფიქრობს თქვენზე? ვნახოთ. Თქვენზე რას ფიქრობს? Ეს არის შეყვარებული მამაკაცი. Იბატონო. Da, მისი ნაბიჯები აბა თქვენკენ, მისი ნაბიჯები. Ეს არის შვიდიანის გულები, გული, შვიდიანის გული, შვიდიანის თასები, ანუ შვიდიანის თასები, ეს არის, იცით რა, ოცნება. Თითქოს აი რაღაც ოცნებობს თქვენზე. Da, ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ვნახოთ. Თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. აქ ჩანს, ესე იგი, ცოტა არ იყოს სევდა, რომ როგორ იქნება თქვენი ამბავი. Აი, ამაზე ფიქრი ჩანს. Და ვნახოთ თქვენი ფიქრები მის მიმართ. Თქვენი ფიქრები მის მიმართ, რვიანის ხმლები, რატომ ნერვიულობთ, როცა ადამიანი თქვენზე ფიქრობს? Თქვენზე ფიქრობს ნამდვილად ეს ადამიანი და თქვენ კი ნერვიულობთ, რომ აი როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე. Ну, ალბათ არის რაღაცა დაბრკოლება. Მოდით ნახოთ, რა დაბრკოლებაა თქვენ შორის. Რა დაბრკოლებაა თქვენ შორის? Თქვენ შორის ეს არის ექვსიანის ხმლები. Ხმლები რატო ჩანს? Миграция, რაღაცა გასვლა. Situațiidan titos conflict conflicti situațiidan gasvla შეიძლება ეხლა არის კონფლიქტი კონფლიქტური სიტუაცია არის ეხლა ამჯერად სავარაუდოდ აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ აუცილებლად იქნება მისი ნაბიჯები თქვენკენ და თქვენ ისევ შერიგდებით ჩემო კარგებო აი ესეთი იყო ჩემო კარგებო აი ეს ჩვენი საჯარო გაშლა და გაიშალა სამი სახეობის დასტა თქვენთვის ესე იგი ორი მიკროსამყარო თქვენ და ის შედარება შევადარეთ ეს ორი მიკროსამყარო ნუ რამდენადაც შეიძლებოდა აი რა ამ 20 წუთში ჩავტეულიყავი მისი გრძნობები თქვენს მიმართ თქვენი გრძნობები მის მიმართ პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის ეხლა რას ფიქრობთ თქვენ რას ფიქრობთ მასზე და საბოლოოდ ამოვიდა ის რომ თქვენ დროებით ხართ რაღაცა დაშორებული კონფლიქტურად მაგრამ ეს კონფლიქტი ყველაფერი აღმოიფხვრება დაწყნარდება ყველაფერი სიტუაცია და მისი ნაბიჯები ჩანს თქვენკენ ჩემო კარგო აი მისი ნაბიჯები თქვენკენ შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. Აი ესე გამოიყურება ჩვენი. Აი ეს გაშლა ნახეთ შეგვია. Აი ნახეთ რა ხელა ინფორმაცია მოგვაწოდა. Ორმა სამმა დასტამ. სამი განსხვავებული დასტა. ორი რაიდერი იყო და ერთიც ჯეინ ოსტინი. Ну, საინტერესო იყო. Კარგი პოზიტიური დასასრულით. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია, აი ასეთი ვირტუალური ტარო საჯარო გაშლის დროს სხვა საშუალება არ არის. Უნდა გამოხატოთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვისაც, რომ უკეთესად იმუშაოს, ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, ასე ვთქვათ, აი ონლაინში და ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ წერია. გადახედეთ, იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერიც. Ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმსახურება ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მომავალ შეხვედრაზე.